Rice Mardeni, ამერიკელი მხატვარი მინიმალისტი. მისი ადრეული მონოქრომული ნამუშევრები დაფარულია სკელიან კაუსტიკის რელიეფური მონასმებით, სადაც ასევე იკვეთება მასტეხინის კვალი. ტილოებზე კარგად იგრძნობა მხატვრის ხელი და ამით გამოირჩევა მისი თანამედროვე მხატვარ მინიმალისტებისგან, რომლებსაც ურჩევნიათ ნამუშევრების ინდუსტრიული ხარისხი, თითქოს რომ არც კი შეხებია მხატვრის ხელი. Rice Mardeni არასდროს დაეხრდნობა სიჩუმეს. მისი უსაგნო ნახატები იბადებიან გარკვეული გამოცდილების ან გარკვეულ კონტექსტში არსებობის რეაქციის საფუძველზე. მაგალითად, საბერძნეთში კუნძულ ჰიდრას სინათლე და პეიზაჟი. Rice Mardeni 1980-იანი წლების შუა პერიოდიდან მინიმალიზმიდან გადავიდა ჟესტიკულაციურ ფერწერაზე. ამ დროს ის მოგზაურობდა აზიაში და გატაცებული იყო კალიგრაფიის ხელოვნებით.